Ρίγκο, έτσι χάρη. Έτσι ήρθε. Κοίτα. Κοίτα, άγγελε, φαίνεται από την ώρα που θέλει. Κοίτα, άρα σα γκάμπτα, δεν πακμού ήταν. Πιφτρογανόφ. Όλα αυτή τα παρέλη, είσαι τη ζαμπτρούλη και τζι, τα χαλίνα ζαμπταρίδια. Σε λίγο ήρθε, τώρα μου έμψα το. Πιφτρογανόφ, με μα ιντερέσε. Πιφτρογανόφ, άρα του μπεφτρογανόφ. Είσαι άλλη, ζούστη, τα σε χελιό, άπα το ρίο σε Πατ, Βιφστρογονοβίτς, τα Στρογανοβίτς. Χαβαρία Ροζάνγκεμ Διέλια, Μάρτι ο Μασανζαδεμπελία, κόλα σου χωάστα του. Κάτι μου έλεγε. Ερίκο, Ερίκο. Άλβατ, Σαβαραούδος. Δεν είναι στρογγανό, αλλά αυτό δεν είναι. Σε ένα χρυσό και τρίπ τα αργά είναι τέλεια. Ναι, μα είσαι τσάγρα που παράσκε τα ουίχνε. Μόντι, Δήμητρη. Μόντι, Δήμητρη. Μόντι, Δήμητρη. Μόντι. Σιάουτε, Μόντι. Άρκε, είτε. Μάιντ, μη έτσι. Άντα, τι σγάνε μάμπτα, τράχο. Χόρτσι, Άρη. Σουκία. Σακολή σουκία. Ρα τκόντα, άρα ρια ουτσιλεμπελιέ κερδί σακολή σουκί σγάν μάμπτα. Ουμπραλότ. Ράτγαν τότε τρογκουάκ, ράτγαν πυρδαπηρή εταιρεία, τα στραφάτ γκουίνδια από μαμζάτα, θα μην το αβιτσέ εσνατζέρι. Τώρα, σε γουλιές χωρά να τσουείς κανάς μαμζάτα, τώρα είμαστε με τη μοχαρσόρα θεμούλη, τα μουσαόεμπα τα σκύρτεμπα. Σε έχω ήσει ρο, με χουτσάμπα θα αρτσάν θέλει. Αρτσάν, γράτω. Παρασκευτήρι τα αρθώ. Σε έγκαιλο δεν, παρασκευτήρι. Ай, кико имастан, акве важазе. Мартла? И, чаргали ирко, ай, ик чанде, эстрогано, тхала дачели, хорци ико, картофель да, агац арксолуши, да, ай, эхат, цисе мидор, залин стафала. Аражани, ау силебел ингредиенти, аху ама. Аражани, ан нагеби, ан ориве эртат. Эс, арга, арги хвас, хоши, ирик. Эха, биф строгано ви, рагац донезе, асоцирде ба шерастки, коммунистта, рагаца сота цутсан. Ωστρι, ροϊτκούν, αι άρμομ δισκαλή. Ωστρι, δεν μου δεις σου δεις σου νιρ ρεστόρνης. Για πασιάνι μας ζάκουσκα το ωστρι. Ωστρι, ανού φετιάνι. Ωστρι, ανού, μπες τσάσουσον σου πες αφή, ρομελί τσχάρια, δα. Ρόμως ατσιμ δένι σι τσχάρια κρου, χωλα γέμω μος πως ρατσί γνιτάρι, ημιτάρο, σε ήλε ба ის გემოარი იყოს ფლატ კარგი და ჯანსაღი. Მაგრამ ბიფსტროგანოზე რა მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს ემოციები მოდის ხოლმე, მართლა ძალიან ყოველთვის საყვარელი კერძია, იმიტომ რომ არ მეგულება ადამიანი, ვისაც ესეთი ჩაშული ხორცი არ უყვარს, მithumete ზამთარში და ხვალინა ზამთარი იწყება მართლა ესე გითხრეს და ძალიან ცუდია. 4 გრადუსი წერია ორშაბათს. აბა 4 5 არ გჯერებს. Ну დავიჯერებ და ეგებარი აღარ იყო. და წვიმებიდან ყველაფერთან ერთად. წვიმები და რაღაცა ზამთარი მოდის მაგრამ უნდა შევეგუო სხვა გზა არ არის? გასვიზავთ ახლა. სუგაზაფხული და ზაფხული არ იქნება, ესე ძალიან კარგად ვიცი და შესაბამისად, იმიტომაც არის შუადღე გათვლილი, რომ იწყებ ცხელი ზამთრის კერძი და ვამთავრებ გადაცემასაც ბუნებრივი ინგრედიენტებისგან დამზადებული ვირუსების დასამარცხებელი ნატენი. ჩამოსკრეს ფილოსობა როა არ შევახსენოთ, ხალხს არ გითხოს, არა შევახსენოთ. არა აღნიშნეთ. შევახსენოთ. ფილოსობა. და კარგად შეახსენები მაგ. ეს რო ხოჩა. აი თბილისობა მომინდა ეგრევე რაღაცა ვიგრძენი რომ აი თბილისობა რა кай მე ვიგრძენი თბილისობა ტრასაზე მართლა როგორ დინა 4 საათი ვიდეგეს როხებში ოჩა და თბილისობა და ვიგრძენი მოდიოდენ აქეთ რა ხარ ხომ რაღაცები ხდება როს როხის თუ ჩემ ეცი რა თბილისობაზე მე ძალიან დიდი ხანი არ გავსულარ აი ვიტყვი მაპატიეთ ტყილს არ ვიტყვი ვიტყვი სიმართლეს ინსტიტუტიდან ძალად მიგვერეკებოდნენ ჩაგვაცმევდნენ ხოლმე რაღაც საშინო კოსტუმებს თეატრალურ პარადებზე მიმერეკებოდნენ ხო პარადე მაგრამ თბილისობაზე 80-იან წლებში და მე ვინც არ დავდიოდი რექტორთან ვიყავით გამოძახებული და ეს ისე ცუდად დამამახსოვრდა და ისე საშინლად რომ რატომღაც მოხდა ისე რომ არ გავსულარ არასოდეს მაპატიეთ, იყო ალბათ ძალიან კარგი თბილისობები, ძალიან საინტერესო, კარგი ამინდით და სიხარულით, მაგრამ მე ჩამჩადა, აი ესე ცუდად რაღაცას რა დაგამახსოვრებინებენ, მე აი ესე განსხვავებული. აი ესე რა, ყველა ცუდად, თბილისობა ცუდად, რა ვძიმე ახალგაზრდობა და ვაჟო პირველი ტელევიზორში გამოჩენა იყო სწორედ თბილისობა, ვიყავი პირველან მეორე კლასში, შეიძლება მესამე და ცეკვას დავდიოდი მაშინ პიონერთა სასახლე იყო და მთელი სასახლე წაგვასხეს რიყეზე, შეყვარეს სცენაზე და არაფერი დავრბოდით. და მაშინ მე
მეცვა ნათლი ეჩება, მაჩუკა ნაცრისფერი სვიტრი. Სამკუთხედი თეთრი, სამკუთხედები ქონდა ზედა და საღამოს ტელევიზორში რომ გავიდე ეს ნაცრისფერი სვიტრით ვიცანი ჩემი თავი და ჩემზე ბედნიერი არავინ არ იყო, მარტო მე ვიცანი, ჩემი მე ვიცოდი რომ მე სამის თუ ოთხი. არა, მესამე ან მეორე კლასში ვიყავ. ანუ 7-ის. აი, ეგ იყო ჩემი პირველი, ესე იგი ეთერში გამოჩი. საინტერესოა 7-ის ეს როგორი იყო ეს? ზუსტად იგივე, ცოტა ბევრი თანამშრომელი. მიუხედავად მაგისა, რომ კარგი ბევრი არავის არ გახსოვთ, მე მგონი მაინც ძალიან კარგი დღესასწაულია ბავშვები რომ დავიღოთ. აბა, ჩურჩხელები, კიკი, მე კარგი. ჩურჩხელები იქ წადი წובה იქ რაღაც ამბავი. მე ზუსტად იგივე, როგორ არ მახსოვს, კარგიც მახსოვს და ვისიც რა ქვია. ქუჩაში რომ წავედ წავენ ხოლმე რაღაცა. თავის ის აქ, მაგას, აი, ნუ მეყურებ ეგრე ეხა. კარგი, აი, მოდი. ორი სანაპიროზე მოაჯირებზე ეს ის ეხა ახალგაზრდა, როცა ხარ კარგია და ეხა ეხა რო. რაჭის კუთხე გურის, რაღაცები არის, კარგი, ძალიან კარგი. მაგრამ ეხა ვიცი რომ ძალიან კარგი რაღაცები გეგმება, ღვინო რა. ერთი ცუდი რაც არის, მაგაზე ვილაპარაკე. რა, რა უბედურება გჭირს, სულ წვიმს. მე და ხო არ იქნება წვიმა და ხო წვიმა არ არის. possibly rain არის. აჰა, ესე იგი არის. ან იქნება, ან არა. ეს ძალიან ადვილი ამინდის პროგნოზია. ან იქნება, ან არა. რას ვაკეთებთ? როგორც აღნიშნეს სუკი, სუკის ნაჭერი. მაგრამ შეიძლება კიდევ ერთხელ არ არის აუცილებელი ხო სუკი იყოს, შეიძლება სხვა ნაწილი იყოს, ეს უბრალოდ იმიტომ რომ უცებ მომამზადოთ. კლასიკური ბესტაპონოზგა რითი გამორჩევა სოკოთი, მარტო თუ რამე სხვა სასტიკი არა. ღვინოს შვებით. ღვინოს. ღვინოს და ძალიან ხდება ღვინოების როგანოს, არ ვიცი კლასიკურ რეცეპტში ესე უშვებდნენ თუ არა. ღვინო ხდება ყველაფერს ფერი. კი, კლასიკურ რეცეპტში ღვინოს არ უშვებია პირდაპირ. ღვინო, კი, და ღვინო საერთოდ ისეთია კულინარიაში, როგორც ძმარი, ამის ისე გამოიყენება ღვინოს, თეთრიც და შავიც, ტკბილიც და არატკბილიც, მაგრამ უფრო შრალი ღვინო, მე უპირატესობას ვანიჭებ ხორცთანაც, მარინადებშიც ფანტასტიკურია ღვინო, ასე რომ აქტიურად ვიხმაროთ და კიდევ ერთი ნურაზროს ნუ ჩავასხავთ სადილში იმას, რასაც ჩვენ არ დავლევთ. აბსოლუტურად არ ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ სადილის მინდა და ჩააც. ვეთანხმები. დაკრული და ცოტა. არავით არის დაკრული, კარგი ღვინო უნდა ჩავასხათ იმ სადილში, თუ მინდა რომ სადილიც გამოიყენო და კარგი გამოიყენო. მე მგონი ლოგიკურია, ხო? ლოგიკურია, მაგრამ ძალიან ხშირად არის ხოლმე ამ სფეროში, რომ სადილის მინდა ჩააც. არა, ნუ ეგ არ შეიძლება. კარგი ღვინო, ნუ დაგვენანება. ხო, დაჭრილი პომიდორით რომ შეიძლება გააკეთო საწებელი, ეგ სხვა თემაა ალბათ, ხო? ხო, არ უნდა დაგვენანო, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ისე რომ ნიშნავს ოვანია ის სადილი და კერძი როგორი გამოდის როგორც ღვინო რას ვსვამთ ასე რომ ეს არის საქოლის ხორცი აქ არ ურევენ მე როგორც მახსოვს ღორს და ძროხას რომელიც შერეული ძალიან უხდება სხვა მდგომარეობაში ბასტროგანოში მე მგონი არ ურევენ აი ესეთ ხელნაჭრებად ესე შეგვიძლია დავჭრათ ხო საქოლის ხორცი დაგეთებს ეს პარამეტრი არა ბაიკო მეტი არაფერი არ მაქვს გასაკეთებელი და ხახვი დაჭრილი გვაქვს ნაჭამი აქვს და არის ძალიან გემრიელი კათმის ბისტროგანო ხო ნუ ნაღებიდან არაჟნით მე ქვილს ვხედავ ანუ შენ არაპირებ ქვილი და არა უნდა დაგენახა შენ ქვილი თუ არა და მაშინ ჩავძრები აი ხო წავიდა ქვემოთ წავიდა აჰა ესე იგი ქვილს უშვებ ქვილიც გვაქვს ძალიან ცოტა ინგრედიენტი გვჭირდება პრინციპში ამ კერძისთვის ეს არის ხახვი ნიორი უნივერსალური ხო ესე იგი რაც ვიცით აქტევს ხახვი ნიორი ქვილი ну, რა თქმა უნდა, შავი ციტაკა მარილი, ამას უშვებით ალბათ ყველა დიასახლისი. ან ნაღებს, ან იმას, რა ქვია, араჟანს აუცილებლად უკეთებთ, თუ შერეული და ნაღებიც გვაქვს სახლში, ხომ თლად უკეთესი. არავითარ შემთხვევაში მაიონეზი. ხო? აა მაიონეზი არა, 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 რა მაიონეზი. არა, მე გამიგია რომ მაიონეზი უკეთებენ, არა, ჩვენ ბისტროგანოს უკეთებენ მაიონეზი. არა, უშვებენ, კი, მართალია. არავითარ მაიონეზი აბსოლუტურად გაუმართლებელია და საერთოდ აზრს ვერ ხედავ, რატო შევაუქნა მაიონეზი, როცა თუ თქვათ ნაღებს არ უზად, იმიტომ რომ არა გვაქვს რაღაც, შეგვიძლია араჟანი. ჩემი აზრით საუკეთესო კომბინაცია ნახევარი, ერთი ნახევარი მეორე. რომ араჟანი ძალიან ჟავე სკენი ყავს და მაგიტო მოვედიოთ араჟანს. ა რას ვაკეთებთ ახლა დავჭერით ეს ხორცი აი დაახლოებით ესეთ ნაჭრებად. ა მე ვაყრით მარილს, პილპილს. ესე კარგად აურევ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ხორცი წინა დღეს დავამარილნა, რა? კი, რა თქმა უნდა, ხორცი წინა დღეს არის შეგვიძლია. მე ვიყო ძალიან გთხო რა. შეგვიძლია. არა, შენ ახლა ზამბანზე ამიკ. არა, ჯობია რომ იწვივი ახალი ხორცი დაძრა რა, გამიჯერე რა. არა, დამარინადებული ძალიან კარგი იქნება აჩი. არ ვიცი, ბესტროგანოვით ალბათ ჯობია რომ ახალი ხორცი იყოს. ვიკამათო ცოტა რა იყო, შეიძლება? ცოტა ისეთ რამაზე იკამათეს, რაც საკამათო შეიძლება იყოს. რაც ვიცი, ანუ ეს შეგვიძლია პირდაპირ გეთქვა შეგეძლო. დაციც. აა ვახურებ ტაფას. ცოტა ზეთი მოვაცხი და გავახურე. აი, კარგად, კარგად გახურები იყოს ტაფა. იმიტომ რომ ეს ხორცი უნდა მოვწვათ. კი ბატონო. უფ, რა მგონი ეს ბესტროგანოზე მივიდეს. აი, მე ისე კარგად მივიდა. აი, ხა უშე, არა, არა. მე მივიდე ასაკი და ახედან ეს. მომე რამე, ცოტა მიურმოურიო, რამე.
კალთები გამოვწია. აბა ძალიან ბევრს მომაურავს. არა, არ მოურავს, კალთები გამოვწია. აქეთ როგორ ხედავ წყალი დუხს და გეტყვით რატო დუხს წყალი ბაიკო და ქვი? არა, არ დამწენეს არ ვიწვევს ესეც. მარილი ჩავყაროთ ამ ადგილებს წყალში. მარილიო წყალშიო. Да, паста, მომხარშეთ паста. აი სასურველია, ну მე მიყვარს ყოველ შემთხვევაში, ესეთი თხელი ზონარები ვით არის, რა ქვია. ფაქტურად გამზადებულია ეს. ხო, მაგრამ ну შეგიძლიათ ნებისმიერი სახეობის паста იხმაროთ, რასაც თქვენ უპირატესობას ანიჭებთ, ან რაც უბრალოდ ხელს გაქვს. ჩვენ ახახავთ ლამაზი ისინი. ლამაზი ნიჟარები. ხერგო, რა ზეთქვა, დაახوار. არა, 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 აი ეგ მინდა ზუსტად ახლა შეასაკეთებს. მაგრამ ეს ხეთი ყופილა, რა. ძლივს აკეთებს რაღაცას სწორად. მაგარი ყופილა. კეთილი შეიცვალა, მერე ამოატრია. კარგად უნდა დაიბრაწოს, დაიბრაწო ხედა. უცებ მოიხარშო სოკო. აჰ, როგორ შეამელა? და აქეთ რა გვაქვს? აქეთ გვაქვს სოკო. მე არ ვიცი, ტრადიციულად ავხმარობდით, როგორც მახსოვს სოკოს. ხო, მე კი ურევდი, მაგრამ ტრადიციულად ავხმარობდნენ. ხო, მაგრამ ურევდი. თუმცა ვიცით, რომ უხდება, ხო, სოკო. აი ეს არის ყავისფერი ქუდების სოკოა. ძალიან გემრიელი. სოკოზე ჩვენ დიდი გადაცემა ქონდა. ხო, არ ვაკეთებ ამ სოკოს ფეხებს. მოიცა ფეხებს ლაძროთ ხო? რაღაცა მე ფეხებში ყოფილა მთელი ილკაცა აგვიეს ამერიკას თუმრა ყოლა. ყველა ყველაზე სასაგებს ფაშურებს ძალიან საინტერესო ფაუბარი ქონდა. აი, ფეხებში არის ფეხებში მითხარი? სილა, რაც რამე სასარგებლო არსებობს, სოკოს ყველაფერი არის ფეხში. ხო და ნუ წავაცილით ამ ფეხებს. არა, არა, წავაცილი და ის არა, დავწვით ხო. ფეხები ძალიან მნიშვნელოვანია, ხო ხდები და ამიტომ ან გული შემტკივა რო ფეხი როგორ არის ინგლისურად ფეხ არა აბა ფეხ და ფეხ უნდა გაარო ფეხი მაგარი და სოკო დავჭრათ აი ესე ჩაოლებდი ხო სასურველო უნდა აჭრება და ზომება შეიძლება დავჭრათ ეს სოკოს ფიტერი და ფეხ ამერიკო წი თეთრი ღვინოები დგას და რა ღვინოა შეიძლება ვიცოდე? და მინდა. ბატონაც არა. მოდი გავსინჯოთ, ბაიკო შეხო მინდა. მინდა, მინდა. აი ბიჭები ჩამოვარდეთ. თეთრი ხო და გინდა თითელი. საჩამოვარდეთ. ბაიკო არ იჭიქებ მან. ღვინო დალიო ბაია? არა. გაჭრა? არ დავლიო. ეს კარგი რეიტინგი გვექნება. მოდი ბაია, მოდი. ეს ამერიკოსა, დიდი ჭიქა. ესა ბაიასა. ესეცა ბიჭებსა. და ძალუა ჩემსა. ჩემ ამერიკოს დიდი ჭიქა რა იმით ეკრეტერები. ეკუთვნის. უფროსი ეს არის თუ რა? ეკუთვნის. იმიტომ რომ მე მუშაობ, მეც ვიდრე შენ მუშაობ. მე რაკლებინა ძალიან. აი მე ფოკანად გააკეთო ყველაფერი. აჰა, მუშა. აი ხედავს ალბათ მაყურებელი, როგორ დაიბრაცა? ხედავს მაყურებელი, არ ვიცი, მაგრამ მე მაგ ძალიან კარგად ხედავ. აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, დიმიტრი, რომ ეს კარგად დაიბრაწოს. იცი რა, ის ამერიკოს ღვინო დაუტოვოთ, ხო ხო, ძალიან ბევრი. ღვინო გვაქვს ტონა. იქით ნახება, აი რა ხდება, რა ჩვენზე მოგინდა, ეგ. არა, მე სულ ერთი ჭიქა მინდა. კარგია. არ მინდა, დიმა, უკან ჩააბრუნე რა, აღარ მინდა. არა, მოდი, შე რა, დაბრი მომეცი ეხლა. არა, უშო. დაბრი მომეცი, დაბრი. არ მინდა. აი მე თბილისობა ხდება ეხლა. თბილისობა ხდება, ხო? სადი გვინა ნაკალი ეხლა და ჩვენ. ხო და თბილისობას გაუმარჯოს. ჩვენ ქალაქს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მილისობას გაუმარჯოს, ყველა ჩამოსულს თუმარ გაუმარჯოს. დაქვია მღვინოს, რა ღვინო გვაქვს? თამადა. ეს არის თამადა წინანდალი. თამადა. წინანდალი, თამადა, თამადა არის ვიზა და წინანდალი ქვია ღვინოს. კარგ თამადას გაუმარჯოს. მათქოვინეს ძალით. კარგ თამადას გაუმარჯოს და ნამდვილ მამაკაცებს რომლებიც ამ მამაკაცებსაც აი რატო მამაკაცებსაც რატო იმაშველი იცი რა შენი ინდივიდუალური თანასწორობა მინდა გაგაგა ინდივიდუალური მამაკაცი არ ძალადობს არ ძალადობს სხვა შორის თამადობის დროსაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ინსტიტუტი ვოკალი ჩემში დიდი ხანია მე მაგიტო არ მიყვარს ქორწილები და დიდი დაბადების დღეები მე მაინტერესებს ყობარას ძალიან ბევრი უკვე აღარ დადის ესეთ სუფრეზე სადაც თამადა ძალადობს ხოლმე და კობა გითხარი რამე კობა შენი მედი არ ძალადობ ხოლმე სუფრაზე ხომაჟი ერთობითო. ერთობით დაგვიმარჯო. აი მე. ჩახუტება მოფერება. ეხა არ მითხე ეს ჩანდაო. რატო არ გამოჩდებოდა რა ეგ? ისეთები ჩანს. სხვათა შორის შეკავს. რა? ყველა ერთ-ერთი, აი ყველაზე მაგარი ოპერატორები ზოგადად ვარ საერთო ტელევიზიაში.
Ara, მე კიდე ერთხელ მინდა თქვა განვასხარო, მომეთნაჭერე, მაგრამ ეკოვია კულინარიაში, სხვათა შორის ჩვენი ოპერატორი. კიდე ყველაზე მაგარი რა კულინარიაში ერიკო გაერკვეოდენ ახლა შენი დღალობით, ორი წელი რა გიდა? ყველაზე მაგარი მიყვარს. მერიკო. კიდე? ფაიკო. კიდე? პროდიუსერები. ყველა ჩამოთვალო. პროდიუსერები ყველა. ოპერატორები რო დაიწეს ამა დააშავა. ჯამხა ვერ ხედავ მე არავჩემი და იმიტომაც. ხო. ხო, რა გინდა? მე კიდე? ხმის რეჟისორი და ხო. კიდე? მე? თათა. ეს შეიძლება ამასობაში. რა გინდა ბიჭო? აჰა. ერთი წუთით ახალ ნამაცალოთ. აბა. აი, მას არ ვიღე. ერთად დაგა. აა, გადმოვიღე ხორცი და რაღაცა ყველა მხრიდან დაიბრაცა. მნიშვნელოვანი მომენტია. ხო, აი, არის ფიქრეთ რომ აქ უნდა დასრულდეს ხორცის მომზადება. არა, ეს უბრალოდ უნდა მოუბრაცოთ. არ გინდა ეს. მოუბრაცეთ. და დაგვჭა ესეთი ყავისფერი მობრაწული, ხო, ნაბრაწი, ნაბრაწი. ნაბრაწი, ეს ნაბრაწი მომწეს. აბატონო. რას უშვებით ნაბრაწი? ნაბრაწი. ნაბრაწს. აა, ვაყვით ხავს. ცოტა ზეთია წინდა მე. ცოტა караკი მინდა. караკი კარგია. და არი ფიქრობთ რომ ეს ნამწვი რაც ტაფაში დაგვრჩა არ გჭირდება ცუდია და უნდა ტაფა მოგრეცხოთ და მე გავაგრძელოთ სადილის კეთებს. პირიქით ეს არის ყველაზე კარგი ეხა რაც გჭირდება სადილისთვის იმ არომატებისთვის და გემოებისთვის. ცოტა ცხიმი. ცოტა ცხიმი, караკი. მე მინდა კიდე რა შეგახსენოთ იცით რაც მერიკო მე მასწავლა და დამინგრია რაღაცა ამისა. რა დამინგრია? რა დამინგრია იცი? მარტო ზეთზე თუ აკეთებ ზეთი იყოსო და ბოლომდე აუცილებლად. არა, მიქსი იმისა, რომ караკი ციხმაროთ და ზეთიც ერთ სადილში. და ვინაკეთებს? მეურად უფრო გემო. ნუ მე ვაკეთებდი და შეიძლება ვიღაცა აკეთებს თუ ზეთი უშავია. ისე რა, ხო, თუ караკია, караკია, უბრალოდ ერთი. აკეთებდა მერიკო, მაგას მეც მეკობდი. караკი და ზეთი იმისთვის არის ხოლმე კარგი, რომ караკი არ დავწვა. ხო, ნელაპარაკი მერიკო, ფალებში. მაგრამ ერთად ზეთიც და караკი ერთ. ხო, არ არის აუცილებელი. აუცილებელი გემრიელია. გემრიელია, ხო. აი მე რა მე ისეთი ვერ დავალაგე ახლა დაალაგე ბაიკო შენ ამბობ ადრე რო იყო რო სუზეთში უნდა გააკეთო ყველაფერიო მე ისიც ხენ ისიც და კარგი გამომივიდაო მერიკო თქვა არაო კარგიაო და მერიკო არაო და აჰო მერე შე რაღაცები მიუთხარ შენ ვერ გავიგე მერიკო ხო ხო კაიო ჯადაბას თქვენი თავი რაში ძგინდა რაში გააკეთე თავარი გულით გააკეთე ხო ესე იყო თუ არა ძალადობა ხო არ არის ჩემ ხრიდან ცოტა კი ჩვენი ფსიქოლოგიური ჩვენი თუ კარაკი აჰა თეთრი შალი გამიხსენი თუ შეიძლება არა, რა კარგია, მომეთ რამე და გაგიხსნი. გასახსნელი. ხო, გასახსნელი. არის, არის, გვაქვს. მაგრამ ეს არ დაიწეს მაშინია. მეთქა. ეს რიმშალი გამიხსნი. აჩი, ნუ გადადიხარ ხოლმე ძიმას ხარეზე რა. ძიმას ხარეზე არ გადავედი, გასახსნელი მინდა. ნერა, ამდეგილი ვარ, ვერ გავიგეთ რა. არჩი და ხოა. აჩი, დაუწია ხო. მოდი, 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 მოდი. გამოდი, გამოდი. მოდი, მოდი. ნუ ის ხორცი გვიცივდება, მერიკო. და შევაშველოთ ცოტა ნიორი. ბევრი არა ცოტა, სადღაც 1 კილო გახეთო. აი, ნიორი და სოკო ერთად კარგია? კარგია. აქეთა. ნიურის გარეშე სოკო ფაქტიურად არ მახსენდება. მე ნიორი არასოდეს არ მიხმარია სოკოში. ახლა ბაიკო. ეხა დღეს ვფიქრობ და შენ არიყავ ამერიკო და იმდას ვაპარაკობ. караკი და ზეთი კი? კატეგორიულად ვიძახიან სოკო სპეციალისტები რომ პირდაპირ ეს სოკოს თურმე ყველა სოკო ყოლია ორიულა შენ რომ ატენე იქ ნიყვები რა ქვია? რატო არ შეიძლება? მომომტარიყავი რა შეიძლება? ყველა სოკოს ორეულები ყავს. ა თუ ვერ ცნობ ხო მაგრამ ის ორეული თემულა დამუშავებული რო ჭამო მაინც უს გაგაფთობიებს. ხო მარა იქ რო ადგილზე რომ მოგვიჩა და ნახეო პირდაპირ ვიწიდა რომ ამომაგებინდი სოკო. გამიგე მარა მე ხო იმით არ მოგა. მომომტარიყავი მე გეკითხები რა შეიძლება? ხო მარა ზინაყარი გვაჭამე ამერიკო კაი ვიტირებდით ბებს. აი გმინდო და გამეგო ბაია. ის იყო ნიყვი ჯერ ერთი და მე ძალიან შეცდები მომგონი შეიძლება ნიყვი გაჭამე. არა, ის ისურე მის მეც უჭამე. მეორე, მეორე ფეხი გაჭამე მიწიანი ზემოდან ქუდი. გაგასინჯე გემო. რა შენი გემოვნება. მე მე ხოთქვი რა სასწაულს. დამეხვეწა. მაგრამ ნუ არ. მერიკო შენ რაც მოხედი ჩემს. არ გამოვიდა. სულ დახე ის როგორი დავიხვეწე? წარმოგგენია რა. მოკლედ, ვაგრძელებთ. აი ბაიკონ დაუწიეთ ახლა კარგად ჩაიშურშება აქ ნიორი და ხახი, ნიორი და სოკო.
გჭირდება ღვინო და გჭირდება ხორცის ბულიონი. ხორცის ბულიონი, აი კუბიკები, თუ გაქვთ, თუ არ გაქვთ, წყალი შეგვიძლია ვიხმაროთ. უბრალოდ ეს კიდე დამატებით რაღაც გემოებს და უმამის მატებს. უმამზე კიდე საგეუნობის შოუა. ხორცის კუბიკები ყოველთვის მაგ და სუგლოცავ ხოლმე, აი ყოველთვის რაღაცა. ხო, იცი რა არის, ხა რო გითხარო, ეს არის რაღაცა. სასარგებლო არ არის. სასარგებლო და ჯანსაღი, ალბათ, ალბათ კი რა არ არის, მაგრამ ცოტა რაოდენობით მთელ სადილს რო უშვები, ეხმარება და კი. და გემოს ძალიან ეხმარება. ვინც ეს კუბიკები მომიტანა, იმას ვენაცვალ, ესე იძახი? ვინც მერიკო ეთერში მოიყვანა საერთოდ. ო, იცით ეგ ვინ იყო? ვინ იყო? მეტყვით მე. მე ვიცი, კაცო. ვინ? ვინ? ხდები? მე? შენ არა. ვინ? მოკლედ, ცოტა ბულიონი დავასხე ახლა. მე მეკონა ისტორიას ყვებოდი როგორ მოხდი შუა დღეში და გითხარი ბარო. არა, არა, არ არის არაფერი ისე. აი, როგორ არის? კაცო, პიროვნებას უნდა ასახელებ. ხო, ნუ ხო, მეგობარმა დამირეკა მითხარო ესეთი იდეა, მე უცხარი გასისწულელია თქო. ეს მეგობარი სად მუშაობს? არ არის აქ შენი საქმე. აქ თუ მუშაობს შენი მეგობარი, ვის ის? მე მგონი აქ. ხო, ჩვენი მეგობრები აქ მუშაობს. ესე მართლა საინტერესო. პირველად, ბიდი, ბიდი, ბიდი. ხო და ნუ რომ მითხრეს, მე ძალიან გამიკვირდა და ცოტა შემეშინდა, იმიტომ რომ ტელევიზიასთან საერთოდ არანაირი შეხება არ მქონია არასდროს. მეგობარს? მეგობარს კი. ინტრიგანი თუ არ არის? მე? ხო და რომ მოვედით, მეგონა რომ ეს იყო პროცესი, რომ რაღაცა უფრო ხანგრძლივი პროცესი მეგონა ესე თქვა და არცაც ეს არც ახერეს დამსვეს ეთერში. და მე რომ დამინახა თქვა რომ კი ვივლი მოდი ახლა იმ მეგობარს გაუმარჯოს რომელიც რომ დაგირეკავს და ობოლაძეს. შენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ეტაპი დაიწყება. აი მე გაუმარჯოს. მაგარი საძლევო მიდები ეგეთ მეგობრებს ეგა მე რომ დალია და მე რე ჩიკა ჩაყარე. აჩიკო პირადად შენ დაგიმარჯოს. თბილისში მოიყვანე? ვი, ბაიკო? არა, მაგის არავის საქმე, ჩემ ბაიკოს გაუმარჯოს. დაგვიმარჯოს. ჩემ პირველი პარტნიორი. ყოველ შემთხვევაში, ვინც შეკრიბა, იმად გაუმარჯოს, იმიტომ რომ შეკრიბა, კარგად ავართ აქამდე. გვიყვარს ერთმანეთი, პატივს ცემთ და სწავლობთ ერთმანეთისგან და გვიხარია, გვიხარია ერთად ყოფნა. არ გვეუბნებით, რომ შეჩერდით ამ უკელით არამე, არა? რაც მესმის და თქვენ გაგიმარჯოს, ჩემო გოგო. ხახნა განსხვავებული ჭიქაც გვიდეს აქ. სათო დაგავიწყა და აი, ჯერ ჩვეულებრივი ჭიქები წადი შენ და მესვე ბლოკში დაგადევინებ საკონტროლო გასულას გაი მე ჩოლებრმაც დამათრო და განსხვავებული რა იქნება? განებე იმ ოდნავაკეთ არ შეიძლება დიმა რა გადავარდეს? ხორცი არიყო და ჭამო არ შეიძლება მერიკო ჭირდება. ხა? არ გადავა. აა ერთი დეტალი თუ ჩვენ საგრძელოს მოვრჩით თვით. მოვრჩით. აა ძალადობას მოვრჩით. სოკო სანამ ღვინოს დავასხავდი უნდა მომეყარა ფქვილი. და ამოგვივარდა საგრძელო, მაგრამ რა შვებით? კაი, მე მართლა რა, კარგი რა. უი, ეგარ ვიცოდე. ხო, ანუ სოკოს მე უნდა დააყარო, ჯობია რომ არ დაკურკუშალდეს რო ვეძახით და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ეგ გამომრჩა და ეხა კიდე დავაყრე. ცოტა ამ ბულიონს შევათქვიფე და ეხა დავასხა ბულიონთან ერთად. მოიცა, მოიცა, ბულიონი არ გინახია ჩვენ საგრძელოებზე ვიყავით გადართული. გითხარი ეხა თავი და რა ხედავთ? მოკეთ, რა გავაკეთეთ, ხო? სოკო ხორცი რო გადავიტანეთ და ტაფაზე უკვე ხახვი სოკო და ნიორი დავყარეთ მოსაშუშად. ამ დროს ვაყრით ფქვილს, ხახვს, სოკოს და ნიორს. მე ვამატებთ ღვინოს და ვამატებთ ბულიონს უკვე. მაგრამ მე თქო ეს დამავიწყე ეს დეტალი რო ფქვილი იქვე მომეყარა, ამიტომ ცალკე მე ბულიონში გავხსენი. და დავამატე. ბულიონი კიდე გჭირდება მან. ხო, ცოტა ის არის, ის სქელი. სად არის ღვინო? ცოტა სქელია. დამავიწყდა ეს თემა. მიდით ყუმპა პირდაპირ. ესე, ღვინო, კარგად. კარგად ყუპა ეხლა? კარგი. მე დავამატებდი მეც, მაგალითად. ნინა გაგასწინო ახალგაზრდობა? ბაი, ნუ. ჩემი ახალგაზრდობა წინ არის, ძიმა. ბაი, ჩემი ახალგაზრდობა თქო. ბაი, ნუ სულ ნაპიტოკებს და ფერდები დაგიტოკებს. ой расаша ესე იგი ეს წინა მაქმე საშნელი ეგეთი წინა მენია მე გიგე რა უტვინო რაღაც იყო მე ყველგან წყალია ნუ სხვათა შორის რა მინდა გითხე ეს წყალია კიდე კიდე ვკუცო ეს არის წყალი აქედან არა კარგი ეხა უკვე ამ ეტაპზე უკვე ვამატებთ ხორცს ხო აი ამ ჩვენ შემწვარ ხორცს მე კარგია შენ რომ მეურიო მედი მადლობა მეურიო მაინც რა მეურიო მაინც ოი რა ცოტა ძალიან ცოტა, ძალიან. უკაცრავად. ოი. ვაი, ხوار მოგეხმარო ამაში. არა, ამას გადა მოხადე სახურავი. არ იცი, რაღაცა მგონია, რომ არ გამოვა კაი და ამიტომ. რატო? პრეტენზები ნუ ეხება სტუმრებს რა. მოიცა, მოიცა, აქ ნაგები. ჩვენ რო ჭამოთ მარტო იმიტომ, კაცო, რა, ვერ მიხვდი? მარტო ჩვენ რო მიხვდი? მოიცა, ერთი წუთით, ერთი წუთით. მაცალე, კაცო, გამოგივიდა. მე ხო ამრევი ვარ, მერიკო. მე ხო ამრევიც გავხდები თუ. მერიკო, სადიყავი ძინაბარკს ქეს? აა წინაპარასკებს ძალიან კარგად გილას ვიყავით მე და მარიამ შეგელია.
და მაგას შემდეგ პარასკევს ნახავ, ამიტომ ძალიან. ხო, მაინც რო თქო არ შეიძლება. ჰოლანდიაში მოვიარეთ მთელი ნიდერლანდები. ჰოლანდიაში. კარგი რა, კარგი რა. ავტობუსი მოვიარეთ, კი. საწესთან ვარ. კულინარიული ტური იყო ფაქტიურად, რაღაცა საოცარი. იცი როგორ ერქვა ჰოლანდიის სხვა გემო. აი თვითონ ტურშეგრე. ჰოლანდიის უმამი. ხო, ეგრეთ შეგვიძლია. მე ესე დავარქვი ჯანდაბას. სხვა გემო და გარდა იმისა, რომ ჰოლანდია უკვე სხვა გემო იყო ჩვენთვის, ჰოლანდიის კიდე სხვა გემო თვალ საოცრება იყო. გადარეულები ვართ, მართლა ჩამოსული. აი, ჩავწერეთ 9 საათიანი მასალა წამოუტანოთ. წამოგიწერეთ. მე გვამას ასეულს გეგიშერდა. რომ ჩვენ არ ვინახიან. შემდეგ პარასკევს გავა და კიდე იქეთ პარასკევს გავა ესე ბლოკი. ოპა, რა პარასკევი ნუდება. მართლა შავი შურით შურს და ნოიტყვის ნორა თეთრი შურს. რა სიცხეს. თეთრი შურს. სადა? საერთო დამშურს. შური არის შური. შური არის შური, შურს. აი ეს. საერთო დამშურს, მე არა. მე შურს. კი, ბაიკო, იმას რომ ნახა მართლა შეგშურდება. აი მართლა რაღაცა. არ ნახავ. ნახავ, იმიტომ აქ იქნები პარასკევს და ნახავ რა თქმა უნდა. მოგიწევს. მოიცხეს გავსინჯოთ. შენ ახალ იქ იყავი და გადაიღე ყველაფერი, ჩვენ სახში დაждებით მერიკო. მოკალათები და შენ დაჯექი აქ. იყავი აქ და შენ არ გვიდგინე შენი ჰოლანდიის მოგზაურობა. ესე შეიძლება რა, კარგად უყუროთ. და არტხელი. აი ეგ არის შური თუ არის რა? შურის ძიება. ეხლა რა მინდა გითხრათ, იცი? მერიკო რო გააკეთებს. ეხლა ამთავრებ ხო უკვე საჭმელს მერიკუნა. პასტა უკვე მოიხარშა, მოდი გადავწუროთ ეს პასტა. Паста в строгановში ფეთე? კი. აი შეგეძლიათ, ეს სტროგანოვის თუ გარნირად არის? აქ სტროგანოვის ის იქნება. ანუ შენ შეცვარე კარტოფილი სტანდარტული შეცვარე ბას. აჰა, მოდი გადავწერე. საგებულარია, რა არის ეს? ბიჭებო, ეხლა სწორს აკეთე, ბაჩიკო. ჰო. კიდე ბარემ მერიკომ ჩაწუროს ეგ და მერე მე მივხედავ ახლა. ჩვენი ახალი კერძი ახლებურად ვაღეგრძელოთ. მე აქ მინდა. იცით თქვენ რომ ეხლა ნაღები ერთი წუთი დამასრულებინე ერთი წუთი. აქ გვინდა ნაღები ამ ბისტროგანოვში. ანუ არაჟნის ნაცვლად უკეთებთ ნაღებს, მაგრამ შეგიძლიათ არაჟანიც გამოიყენოთ. აჰა. მე არა ვარ კარგი. მე რა კარგია, რა კარგია. მარილი და პილპილი უკვე მერე ბოლოს შევაზავოთ. ეხლა ამას დავახურავ თავს და ცოტა ხანი ესე მექნება. ხათაშორის შიგნით ეს პასტა ანუ მაკარონი არასოდეს არ გამიკეთებია. შიგნით არა, ბაიკო. აა, შიგნით არა, ეს იქნება. გარნირია, ბაი. აა, ფაქტობრივად გარნირია, კი არა, შიგნით არა, რობალთ ესე გადმოვიღებ და დავდებ. გარნირის რა ეს ქართულ შეზღვის არა, მისა და მაგემოვნებინებ. გარნირი, გარნირი. რა ვიცი, აბა ერთ ჟურნალში გადამითაგმეს როგორც საკაზმიო და შეიძლება. არა, საკაზმიო, მე მგონი სხვა რამე, არ ვიცი, ჟურნალში სად რა გადაგიტებს, მაგრამ მისაყოლებელია უფრო ეს. ზივითა პერტონი საყოლებელი. ხო, უკვე სარკაზმში გადადის. გაგინა თუ ხშია გახსენი ეს. კოზით, აი ამ კოზით ამოიღე. ამას გავასვებ დაგალები და არაფერი აღარ მოგიმე. არა, არა. აბა რა ხდება აქ? ეს არის? სწორებული ბოკალი. ხათაშორის. ეს ქართული ღვინო რა ახლა ისტორიით ერთ-ერთი უძველესი ევროპაში ყველა ვიცი ხო ესია რა. აქეთან გამომდინარე თბილისობაზე ქართული ღვინის წარმოება მარტო ქვევრი და მტევნით არ იქნება. იახ. ძალიან მნიშვნელოვანია როგორ დალე ღვინოს. რიცი დალეგვინოს. თურმე ესე მნიშვნელოვანი ხო? როგორი ხმაო? რა არის ეს? ეს არის საფერავის ბოკალი. საფერავის? სხვა ღვინოს რო ჩასავ, გამაგაზის. არა, მართლა საფერავში. ნუ ესეა. საფერავი რო ამ ბოკლის წყალობით საფერავი კიდევ უფრო ცნობილი გახდება, როგორც აბობენ და მე მგონი რომ სად არის აბა? ეს არის დიდი პატივი, სხვათაშორის მიუხედავად იმისა, რომ საფერავი. საფერავი. აი, ხო ხედავ მას საფერავს. მე რო ვარ ხედავ. მოიცა? მოატრია და ინახა. აი საფერავ. ხო? აია. ანუ ადრე ვეღარ ხედავ უკვე. ხო, მერიკო. ვინო მქრა თავისი? გახსნით? ხო, დარწმუნებულიო, რომ ძალიან მოუხდება. ვინა გავხსნით? რა და რამდენი გასახსენები ქონია თქვენ მიხართ, ვერ გავი. ჩქარა, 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 ჩქარა. ზუსტად მაგ სადაც შესმას ვაპირებ. რა სადღეგრძელოს? აი, დიმამიცი. აი, გაიგონებ და ნახავ და ნახავ კიდევაც. ხოლო გაიგონებ არა. კარგ ღვინოს, კარგი ტურჯელი სჭირდება აუცილებლად. იმიტომ რომ თურმე სუ სხვანაირად ისმება და სუ სხვანაირად გებულობ მის ნამდვილ ქემოს და კარგი დამსხმელი. ხო, კარგი დამსხმელი. კარგი დამსხმელი. არა, არა, აი ნახე, აჰა. აბა ჰე. დიმ. რა მე кай მოგივიდა. ესე იგი რა დღეს რას ვეღირს ეს? ლეგიტიმური უფლება მაქვს რა. შემოდგომის ფერებს გამომერდოს. აა. მე როგორ იყო? საოცარი ფერებია შემოდგომასთან, რო გაიხედავ, ყველაფერი გავიწყება. ჩვენსავით.
შემოგონ ფერებს გამომარჯოს, ჩვენს ამდე თბილისობას გამომარჯოს და ჩემ ლამაზ თანაწამყვანებს, კერა და წამყვანებს გამომარჯოს, ბოდიშის თანაწამყვანებს. და რა შეეხება ჩვენი პირველი ნაწილის ბოლ ნაწილს, გვაქვს ძალიან საინტერესო სურპრიზი თქვენთვის. Карг садзелოებს და კარგ ღინოს, კარგი ცეკვა უხდება, ხო ესეა? კი და ის გემრიელი. მარჩილ, მაგას მე ცოტა ხანია რა. მე ამაგლებულ მატერებს ვლაპარაკობ, შენ კუჭზე გადადიხარ რა. უხდება და რა გავა. გადამიყვანე კუჭზე ახლა. გასნიშნავს კუჭზე, მე კუჭზე. ღვინის თეატრალიზებული შოუ ნაბადის შესრულებით ძალიან მაგარ ცეკვას ხილავს ახლა ჩვენი მაყურებელი. რომელიც ასევე თბილისობაზე იქნება შესრულებული. რა თქმა უნდა, აბა. მოაბრძანდით. აი. აბა. ეს ცოტა გავედით, მე მგონი, ჩვენი ჩოული იმიდან რა ქვია. თბილისობაზე წავა. მაგრამ თბილისობა და მე მგონი კარგი განწყობას ყველაფერი გვეპატა. კარგი განწყობას ქნით. მეც ესე მგონი. დღეს თბილისობის წინა დღეებში მით უმეტეს რომ აგრა 4 და 5 გრადუსი ჭე გუღილი წვი მაგ რა, ბრო, თოვლი რაღაცებს იძახიან, მაგრამ ხვალ კარგი ამინდი იქნება და ამიჯერეთ. გავიდე დიმა რეკლამა. ჩვენი პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. ჩვენი ქალბატონი მე მგონი ძალიან კმაყოფილები არიან, იმიტომ რომ ყველა შეუდგება ბესტროდ გონოვის გაკეთებას, ასე მჯერა ცოტა ენა ამიცურდა, იმიტომ რომ დავლიე და შევთვერი. ენა ამიცურდაო? ენა ამიცურდა. აი ფოტი რეკლამაზე გამიდეთ. აი, ძალიან ბაია, მოიყინა და აგისურდა, აბა რა იქნებოდა. პოლიტულზე დადგა, ბაიკო, გავედით რეკლამაზე. არის